Окесавებით, ეს არის გადაცემა მილიენიანი, მე კი ნუკრიშოშიაშვილი გახლავართ. თანამედროვე ფანტასტიკების უმრავლესობა ცდილობს გაართოს მაყურებელი ან კითხველი. ზოგიერთ ფანტასტიკა არის საშუალება მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს ან კონკრეტულო სოციალურ პროცესზე საკუთარი აზრის გამოთქმის. ხშირ შემთხვევაში უცხო პლანეტელები ანუ სხვა ცივილიზაციები არის ანალოგი საფანცებობთ შორის ურთიერთობის. ზოგიერთ არის ხოლმე, რომ უცხო პლანეტელები სანმოაჩენენ რომელიმე კონკრეტულ სახელმწიფოს ან რომელიმე ისტორიულ საზოგადოებას. ადამიანსა და უცხოპლანეტელებს შორის განსხვავება ძირითადად არის გარეგნული და ასევე კულტურული თავისებურებები, მაგრამ ყველაფერი ეს არის ნაცნობი ჩვენთვის. არაფერი ამაში ახალი არ არის. არსებობს ფანტასტიკების ისეთი მიმდინარეობა, რომელიც ეძებს განსხვავებულ გონებას, რომელიც იქნება რადიკალურად განსხვავებული ადამიანისგან და ამოხსნელი. მაგალითად, სტანისლავ ლემი, რომელიც снобили фантастике иго чилобда стоит эсэти гонеба аღეწერ. ჩვენ ყველა ვიცით سولარის იმისი ნაწარმოები შემდეგ تارკოვსким გადაიღო ამაზე ფილმი შეცვალა რა თქმა უნდა ეს ნაკილი, მაგრამ सगმო კარგად არის დაჯერილი თუ раснишнаус уцхо арსებასთან ურთიერთობა. გაიხსენოთ سولარისი, سولარისში არსებობს планеტა, планеტას აქვს საკუთარი гонеба და ადამიანი ეცილობს რაღაცნაირად შევიდეს კონტაქტში, დაამყაროს კონტაქტი. да, esххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххххх აი ესე თემატიკას, რა თემატიკასაც ტაისლაუნემი ეხებოდა. როგორ შეიძლება რომ ადამიანმა დაამყაროს კონტაქტი ისეთ გონებასთან, რომელიც ადამიანისას საერთოდ არ აქვს და ამ შეხ webdriver-ს რა შეიძლება მოუტანოს კაცობრიობას და რა პრობლემები შეიძლება გაჩნდეს აი ამ დროს. პიტერ ვოცის პირველი ტრილოგია ეხებოდა ეკოლოგიურ საკითხებს. მეორე ტრილოგია რომლის პირველი წიგნი არის კლაბი სიბრმავე, რომლის პირველი ნაწილიც დაიწერა 2006 წელს, მოგვითხრობს სწორედ ამ ორ განსხვავებულ გონებას შორის ურთიერთობაზე. მეორე ნაწილი ეკოპრაქსია დაიწერა 2014 წელს. ის უკვე სხვა თემატიკას ეხება, ის ეხება უკვე ადამიანის აზროვნების თემატიკას, მაგრამ ის გარკვეულად აგრძელებს პირველი ნაწილის რაღაც ლოგიკური გაგრძელებას, მაგრამ აბსოლუტურად სხვა თემებს ეხება. მე მაინც გრიჩოთ მეორე ნაწილსაც გაეცნოთ. ვისაც ძალიან საინტერესო არის, ვისაც უყვარს მსგავსი ფანტასტიკა, მაგრამ აქ არის ერთი დეტალთადი მნიშვნელოვანი მომენტი. პიტერ უოცის ეს ზიგნი, რომელიც შევიდა კანადისა და შარტებულ შტატების სკოლებში, გააჩნია ერთ-ერთი წასაკითხი ლიტერატურა, მას გაშიფრა ორი თეცაცინააღმდეგო აზრი. ერთი მიიჩნევს, რომ ეს არის კაცრაც განსაზღვრული სამეცნიერო ფანტასტიკა საკუთარი ტრადიციების, ხოლო მეორენი მიიჩნევენ, რომ ეს არის რთული სიციარიელი. რატომ გაჩნდა ეს ორმაგი რაღაცა წარმოქმენა. ა პირველ ეტაპზე რომანი წააეკოს კიბერპანკისა და კოსმოოპერის რაღაც nazwავს. კიბერპანკზე უკვე ერთხელ ვისაუბრე, რას ნიშნავს, ამიტომ აღარ გავმეორდები, მაგრამ ამის გარდა პიტერ უოტსონი ეხება ოთხ ძირითად თემას. ეს არის ტრანსჰუმანიზმი, ეს არის სნობიერება, ეს არის თავისუფალი ნების არსებობა და მეოთხე ეს არის რეალობის აკმა. صورت ამიტომ ეს რომანი არის როგორც ფილოსოფიური ისე ფსიქოლოგიური ჟანრის. ბოცის თავის დაშნულს შემდგნა ერთ აღწerts. მე ვიღებ იდეებს кошმარებიდან, ანუ ახალი ამბებიდან და სამეცნიერო ლიტერატურიდან. მე მირჩენია ვიფიქრო, რომ ჩემი შექმნილი ამბები არის თავისუფალი ექსპერიმენტი. თქვენ კი აკვირდებით ამ ექსპერიმენტს და ჩემი ბრალი არ არის, რომ ისინი ხშირად არ გვამშვიდებდნენ. ექსპერიმენტის მონაწილეები არიან როგორც რომანის გმირები, ის એમ კითხველებს. რომანი ეხება არტიზენ შორეულ მომავალს, რომელმაც ფუნდამენტური ცნებები განიცადა. ზოთაディსეთი უצილობები, რაც ხშირად კიბერპანკში არის აღწერილი. ადამიანმა აითვისა ძი სისტემა, მაგრამ ვარკოს შორის მძავრობაზე ის ჯერ არ ფიქრობს, იმიტომ რომ ყველაფერი რაც მას ჭირდება მასთან სახში არის. შეეხნა ახალი ტექნოლოგია, ფაბრიკანტი, დაახლოებით ისეთი აი დღეს რო შევადაროთ 3D პრინტერიებს გასავსე, რომელიცაც შეუულია ყველა ნივთის თითქმის ყველა ნივთის, ესე იგი შექმნა ადგილზევე. ადამიანებს უკვე აღარ ჭირდებათ რაღაც მაღაზიაში გასვლა და რაღაც ნივთების ყიდვა, მათ თითქმის ყველაფერი გააჩნიათ. ნეიროკოსმოტოლოგებმა მოახდინეს ცოლკრული შეთვისების გამომძებსება. ადამიანებს უკვე შეუძლიათ მიმართონ მათ და ისინი უშოვნიან ოპტიმალურ მეურე ნახევრებს. გენეტიკის განვითარებამ გამოიწვია ბავშვების ოპტიმიზაცია. თანდაყოლილი დაავადების კორნალობა და გენეტიკური ოპტიმიზაციით ადამიანმა გადალახა უამრავი დაავადება. ამის გარდა, მათი ფიზიკური და გონებრივი მონოციების გაunჯობის და ადამიანმა გააცოცხლა და საკუთარ ინტერესებს უკვე დიდი ხნის წინ გადაშენებულ ადამიანის ქსესახეობას, ვამპირებს. რომანში ვამპირები ხდება, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. გადაჭდლების ძირითა თვის იღებს ხელონური ინტელექტი. ან ყველაფრის მიუხედავად დედამიწის მოსახლეობა არაერთი ათეული წელია უკვე მცირდება. ადამიანების უმრავლესობა უკვე ღარ ახერხებდნენ საკუთარ თავის რეალიზებას ან უბრალოდ მოწყენდათ გასვცი ცხოვრება. ადამიანები ერთმანეთთან ურთიერთობენ ვირტუალური სივრცით და საკუთარ თავის ადამიანის ადგილი გახდა ეს ვირტუალური რეალობა. ისინი ვინც ვერ პოულობენ რეალობაში საკუთარ თავს ისინი გარბიან ამ ვირტუალურ რეალობაში. صورت ესეთი გnachweise ჩვენ უცხო პლანეტელებმა. 2082 წლის 3.5636 ზონდი დედამიწის სხავსა კუთხეში შემოვიდა. დააფიქსირა მომენტი, გაგზავნა მონაცემები მათ შემკვლელებთან და ატმოსფეროში დაიწვა. ჩვენ შეგვისავლეს. ამის საპასუხოდ კაცობრიობამ ჯერ ზონდები გააგზავნა, ხოლო შემდეგ უკვე კოსმოსური ხომალდი თეゼუსი გააგზავნა. თეゼუსის ხომალდში არის 9 ადამიანი. ну простоoret 1 вампири და 4 ადამიანები. ამ 4 ადამიანსაც რთულად შეიძლება უწოდოთ ბოლომდე ადამიანები. იუკას араસ્ტი, როგორც ყველა სხვა ვამპირი, იუკას араસ્ტი ფლობდა ინტელექტს, რომელიც ადამიანისაც აღემატებოდა. შეეძლო პრობლემების განხილვა ერთდროულად სხვადასხვა კუთხიდან. სხვა ვამპირების მსგავსად, მას შეეძლო ადამიანისთვის შთაეგონა შიში. სწორედ ის გახდა ხომანდის მეტაურა. Экипаже схвацевсас труднот შეიძლება уцодут ადამიანები. Исини гаркულцет постта ადამიანები არიან. Биологи Исаак Шпиндерი. Мас унда эзруна экипажес джамцелობაზე და გამოიკვლია უცხო პლანეტელები. Ис постта ადამიანი იყო, khiển ტექნოლოგიზირებული. მისი ლაბორატორია უკვე მისის ხეულის გაგზელება იყო. Лингвисти Отхеулис Банда. Сторэт амдени пиронеба цхоропс Сიუзан ჯეიმსის შიგნით. მამალაში ადამიანები ისწავლეს შიზოფრენიის მართვა. შიზოფრენი აღარ ითვლება დაავადებად. მისი კონტროლით შიზოფრენია გადააქციეს გარკულ უპირატესობად. ესე იგი, ლინგვისტური ოთხეულის ბანდის მთავარი პლუსი არის ის, რომ მასი ცხრობს ოთხი პიროვნება და ეს ოთხივე არის სხვადასხვა ენის სპეციალისტი. შესაბამისად, მას შეუძლია სხვადასხვა, ესე იგი, ლინგვისტური ელემენტები გამოიყოლეს მისასარგებლოდ და გაშიფროს უცხოპლანეტელების ენა. მეოთხე წევრი იყო მაიორი ამანდა ბეცი. ის უსაფრთხოებას უზრუნავდა. მას შეხავოს ხე იმპლანტი ეხმარებოდა რომ ემართა სამძოლო რობოტები. და ბოლოს თავარი გმირი სირი კიტონი. კიტონის სინთეტია. მისი ტვინიც ნახევარე ბავშვობაში დაზიანდა და ის ჩაანაცვლოს კომპიუტერული სისტემით. ამის შემდეგ მას ძალიან დაეკარგა ემპათიის გრძნობა. ის შეიძლება იყოს ლოგიკურად იყოს ემპათიური, ანუ ის შეიძლება ლოგიკით შეეכנסოს ემパთია, მაგრამ გრძნობა და ემოციური კავშირი მასთან არ უკვე აღარ გააჩნია. წარმოიდგინეთ, თქვენ გინდათ მორალური იყოთ და ამასაკეთეთ მიმიკრით, მაგრამ შინაგანი უკვე, ანუ ეთიკა და შინაგანი, ესე იგი მდგომარეობა, რასაც ეთიკა ქვია პრინციპში აღარ გაგაჩნიათ. მისი მიზანი არის შემდეგი. მან ყველაფერი უნდა აღცეს, რაც ხდება ხომალში. და ახალ აღმოჩენების შესახებ და ყველასთვის გასაგებ ენაზე უნდა გადმოსცეს ის და დააბრუნოს ეს ინფორმაცია დედამიწაზე. ის გარკვეულწილად არის ხედი ტექნოლოგიებისა და ადამიანის შორის. ხომაზე კიton-მა უნდა აღწეროს მიმდინარე პროცესი აღმოჩენები და აღმოჩენები გაკეთდა რა დასკვნები კეთდება და გააგზავნოს დედამიწაზე. აბიტონ ეკიპაჟის წევრები მას ჩამშובהთ მიიჩნევენ და მაინც და მაინც არ უყურთ ის. დაახლოებით 4 წევრი ეკიპაჟის არის анабиоზის ძილში. თუ კი ეს 4 ადამიანი მოკვდება, მათ ეს დანიშნეული 4 ჩაანაცვლოს. ვაპირც არ არყავს ჩამაცლებელი. რომანში უამრავი სამეცნიერო თეორია არის განხილული. მალევე ხომალდი შედის უცხო პლანეტელებთან კონტაქტში. უცხო პლანეტელების საუბრობა ინგლისურად. მათი პასუხი არის ლოგიკური, მაგრამ მალევე აღმოჩნდა, რომ უცხო პლანეტელებს გააჩნია დონება, მაგრამ არ გააჩნია ცნობიერება. მათან ურთიერთობა გავს კარკეულצות ჩინური ოთახის ექსპერიმენტი. ეხლა რა არის ჩინური ოთახის ექსპერიმენტი, ეს ასე ვთქვათ. მას არაერთხელ ნახავთ ამ ნაწერმოებში. ექსპერიმენტის არსი მდგომარეობს იმაში, რომ მოახდინოს იმიტაცია კომპიუტერულიアルგორითმის. ადამიანი რომელსაც არიწის არც ერთი ჩინური იероглиფი, მაგრამ გააჩნია გარკული ინსტრუქციები, მაგtorchურის ჩინური წინადადების აწყობის ინსტრუქცია, თავისუფლად შეიძლება პასუხი გაეცას ჩინურ ენაზე, რომელიც შეიძლება მოგვეჩვენოს გააზრებული. არა მოპასუხეს, წარმოძგენა არ ეკნებოდა რა გიპასუხათ. ექსპერიმენტმა აჩვენა, რომ ტიურინგის ტესტი, რომელსაც იყენებენ საძრონო ურანების შესამოწმებლად ხელოვნური ინტელექტი, არ არის ტიკცებულა იმის, რომ ანხანას შეუძლია აზროვნება. სერიკ კიტონი თვითავისთვის თვითონ მიიჩნევს გარკვეულად ჩინურ ოთახის ექსპერიმენტად. რადგან მან უნდა აღწეროს ის, რაც მას სართუ დაესმის. მან უნდა აღწეროს სამეცნიერო მიღწევები რომლის წარმოദനში ის არ არის. მეティს სირი კიტონს არ შეუולה гаიგოს ის თუ რა ხდება ხომალწს. სწორედ სირი კიტონე ხდება ჩვენთვისაც კითხვისთვისაც თხრობელი. ის გიყვება ყოველფერ იმას რაც ხდება და სწორედ მისის სიტყვებით გგებულობთ იმ რეალობის შესახებ რაც უშუალოდ მათ გადახდა თავს. ოცო პლანეტელებს რომელსაც როშხახებს უწოდებენ, არამც წინ როშხახეს ტესტი არის ესეთი ფსიქოლოგიური ტესტი, რომელზეც ვილაპარაკებთ ასევე. აა დაკვირდნენ ისეთ ადამიანისთვისებაც, რასაც ქვია ساکადი. ساکადი რა არის? ساکადი ეს არის სწრაფი და შედახმებული თვალის მოძრაობა. რომლის დროსაც ტვინს არ შეუულია სამყაროს აღქმა ზუსტად. დანახული სურათი ფერგტარი რჩება აი ამ დროს. ამიტომ twin-ი აფიქსირებს მხოლოდ ერთეულ კადრებს, საკადებს შორის. საკადი ისეს Strafat მოქმედებს, რომ თვალის მოძრაობის მხოლოდ 10% სიჩქარის იقانებს, მაგრამ 90% დროის თვალს შეუძლია დააფიქსიროს მომენტი. ანუ 10% ჩვენ ვერ ვაფიქსიერებთ ჩვენი თვალის გადაადგილებით. რა ხდება ამ დროს? ამ ეს გარდა საკაც აქვს ერთი twists-ება. თვალი ითიშება და twin-ი ახრობს ჩავარდნებს. და მას ანაცრულებს ილუზიებით. ანუ ეს ჩავარდები, რაც საკადეს დროს თავს მოძვის ერთი ადგილი და მეორე ადგილზე გადაადგილება, ხო? ამას ტვინი ანაცრულებს გარკვეულწილად ილუზიებით, რაც უკვე ნახა მან, იმით ანაცრულებს. უცხოპლანეტელებმა, რომელმაც შენიშნა, რომ ადამიანს ამ დროს არ შეუძლია დაнахווה, სწორედ ამ დროს გადაადგილდება და ადამიანი ვერ ხედავს მას. თავერგმერი და არამარტო თავერგმერი Pamperis garda veran verchedavs utskho planeteles soret amis gama svatashoris romanis satauris qalbis ibrmavs amaze mianishnes ro ragatsa xdeba chuan twatsin rometsa chuan ver vamchnevt qalbis ibrbave es araris nanduli ibrmave ragats shen twishi ganagzobs informatsiis damushavebas ragats natilis sheni twinis ganagzobs xhedvas da smenas imis miuchedavot ro shen veratsnobierep amas ikam the son of rigas ar gaizuleps ას საფრთხე არ შეგეკვნება. ციგში ვამპირი აიძულებს შიშის მოტივით, რომ დაინახოს ეს და მხოლოდ შიშის მოტივით, ციგ წინის შიშის მოტივით კიტანი ხედავს უკვე ამოცო პლანეტას და გადასცემს ამ ინფორმაციას დეტამიზას. ჩვენ გავიხსენოთ ზოგადად თეზევსი. თეზევსი ეს არის ბერძნული მითოლოგიის გმირი, რომელიც შევიდა ლაბირინთში და რომელს მოკლა მინოტაური. ცნობილი ლეგენდა წაშა გული აფსიქოანალიტიკურადაც განვიხილოთ ის. ამ შემთხვევაში თეზეუსი არის ადამიანის გარკვეულად გონებრივი ნაწილი, ხოლო ლაბირითი ეს არის ქვეცნობიერი ნაწილი. გონებრივი ნაწილი, რომელიც შედის ჩვენ ქვეცნობიერში, მიノტაურის სახით ამარცხებს გარკვეულად იმ ტრავმას, ამ გარკვეულწილად რაღაც შიშს, რაც ადამიანის ქვეცნობიერში არის და იმარჯვებს მას. ამ შემთხვევაში თეზეუსისა და რორშახის ურთიერთობა, ურთიერთშეხება და გარკვეული დაპირისპირება წააგავს იმას, რომ კონებას სურს გაიგოს ისეთი ამოუხსნელი რაღაცა, რისი ამოხსნის უნარიც კონებას უკვე აღარ შეუდგია. გავახსენოთ როرشახის ტესტი. ეს არის გარკვეულწილად ფიგურები, რომელსაც გააჩვენებენ და სხვა სხვა ადამიანი ამ ფიგურებს სხვა სხვადასხვაერად აღიქვავს. ანუ ასოციაციური სისტემა არის განსხვავებული. შესაბამისად როرشახს ჩვენ ვერიდყვით რაღაც ზუსტს. კონებას, აი როგორ განსაკევებს არ შეუძლია ამ როرشახის ტესტის ისე ამოხსნა თუ მასში არ არის ჩადებული გარკვეულ ფსიქოლოგიური ან ინტერპრეტაციული რაღაცა სისტემა. ესევი არის უცხოплаნეტელებთან მიმართებაში. რომანში ასე ხდება ვამპირები. ალბათ, მეური თქვენგანი იყვის რაშოარშია სამეცნიერო ფანტასტიკა ვამპირებთან. აქ ერთი მნიშვნელოვანი მომენტია. ვოტს ავტორს უნდა და გარკვეულ განსხვავებულ აზროვნების არსება ყოფილიყო. და ეს აზროვნება ნაყოფილი იყო მაქსიმალურად სოციოპათიური. ვამპირი ეს არის გარკვეულად ამ სამყაროში ზი ადამიანის ბუნები პეოქთ, მისი რეაქციები, ხედვები არის გაცილებით უკეთესი ვიდრე ჩვეულებრივი ადამიანის. მას აქვს გარკვეულად ერდროულად, რამოდენიმე მიმართულებით ერდროულად განხიხოს პრობლემა და შესაძამისად მისი ინსტინქტი არის გაცილებით ძლიერი, მაგრამ მას აქვს ასევე შეზღუდვები. ის ვერგაობის шимშილს მოდვენ შიმშილს და ის მას აქვს გარკვეულად რაღაც ვნებებზე გარკვეულად სისტემები, ესე ვთქვათ. ალეგორიულად შეიძლება ჩვენ ვამპირი მიუჩინოთ კაპიტალისტურ სისტემას. კაპიტალისტური სისტემა, რომელმაც გადაწყვიტა, რომ შევიდეს უცხოსთან, გარკვეულად კონტაქტზე და დამყაროს მასთან კონტაქტი ვერ ამყარებს კონტაქტს, იმიტომ რომ პირველივე კონტაქტზე ვამპირი განეხილავს, მოწინააღმდეგეს უცხოპლანეტელეს ექსკლუზიურად ტრულად. შესაბამისად, კაპიტალისტური სისტემაც, რომელიც არის აი ესეთი ხარბი სისტემა, როგორც ვამპირია, ხო, რომელიც არის სოციოპათიური მეორე მხრივ, ხო, ესეთ გონებას არ შეიძლება პოზიტიური რაღაცა ურთიერთობა დამყაროს სხვა გონებასთან. შესაბამისად, ხომალდის კაპიტანი, ანუ გარკვეულად კაპიტალისტური სისტემა არის ალეგორია გარკვეულწილად ადამიანდrove ჩვენი ყופის ამ შემთხვევაში. ოთს ბობე ზрда ჰუმანოიდური რასა, ან ცხოველებს გავსი რასების შექმნა. რაც სამეცნიერო ფანტასტიკაში ხו გვდება ხო? ხან უცხოპლანეტელები გამოყვანილი არიან რაღაც დითავა რეპტილოიდურ რაღაც რასად, ხან გამოყვანილი არიან ჰუმანოიდურ ადამიანებს გავს რასად. მას უნდა და რაღაცა ახალი შეექვთა, მაგრამ მანაც ვერ მოახერხა ეს. როرشახები არიან გარკვეულწილად და გვანან ისეთ არცებებს, როგორიც არის წაკხოშე ესეთი არცება, გ웰აკუდებს, ხო? ან ოფიურებს. ამ ნაწერვეებში 20 გეუბნება რომ ჩვენ საზოგადოებაში არს არაერთი ადამიანი, რომელიც საკუთარ არსებობას ვერაცნობიერებს. ინტელექტუალური ავტომატი, რომელიც აერევა მასაში, ის დააკვირდება მასას და დაიწყებს მის მიმიკრირებას. ის შეისწავლეს ადამიანების ქცევის ნორმებს და დაიწყებს მის გამეორებას. ბუნებრივი გადარჩენას არაინტერესებს მიზანი. თუ კი ბუნებრივი გადარჩენას დროს გადარჩენისთვის უპირატესი იქნება მიმიკრია, მაშინ ის, ოღონდ ევოლუცია ამ შემთხვევაში ოპერატოსობას მიანიჭეს მიმიკრიას და არა მაგათად აზრონება სამ შემთხვევაში. ესე რომ გაგძლეს დიდი ხანი, ანუ ესეთი არსებობებმა რომ დაიწყოს მიმიკრია გონებრივი არსებების. რაღაც ეტაპის შემდეგ ადამიანისთვის, მოაზროვნე ადამიანისთვის უკვე საკმაოდ ესე იგი რთული გახდება გარჩიოს ესეთი მოაზროვნე აპარატი ან ზობი ჩოლებრივი მისნაირი ადამიანებისგან. შოთა შვერეს უნდა ითქვას რომ სოციალური კლუბები ჩატარდა ამერიკის მოსახლეობაზე და აღმოჩნდა რომ ამერიკის მოქალაქეების 40%-ს არ აქვს შინაგანე საუბარი. ანუ წარმოვიდგინოთ ეს არის გარკვეულად ადამიანები რომელთაც ვერაცნობიერებს რომ არსებობს. არცຮູ້ოს ისეთ ფუნდამენტურ კითხვებს რაც შეიძლება დამახასიათებელი უნდა იყოს წესით ადამიანისთვის. შესაბამისად 20 ხედავს იმ რეალობას რა რეალობაშიც თვითონ ცხოვროს 20 კალენდელი არის უნდა ითქვას ანუ განვითარებული სამყაროს მდგომარეობას ხედავს, სადაც არა გაჭირვება, არამედ აი ეს კეთილდღეობაქმის, გარკვეულწილად აი მიმიკრიის პროცესს აზრონება, გარკვეულწილად ხრება ადამიანებში და მიმიკრია, ანუ მოაზრონე ადამიანის მაგვრად გონიერი მექანიზმი, გონიერი ზომბი ჩდება. ანუ ადამიანი, რომელსაც ცნობიერება აქვს, მაგრამ დაუქვეით და ეს დაუქვეითა, იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტი აკეთებს მის მაგროტ ყოველაფერს, ასევე მიმიკრის პროცესში ადამიანის გადარჩენა როგორ თული ხდება, უპირისპირდება არცებას, უცხო პლანეტას, რომელსაც გონება აქვს, მაგრამ არ აქვს ცნობიერება. მაგრამ მისთვის მიშნოვანი არის გადარჩენა და მისთვის მიშნოვანი არის გარკვეულად აი ეს ევოლუციის გადარჩების სისტემა. თუკი ევოლუცია ოპერატოსობას არ ეჭებს ისეთ სახეობას, რომელიც უფრო მზადარიან საკუთარი სახეობის წევრები გადაარჩინონ და რომანი გვაჩვენებს, რომ გამომჯობესებული ადამიანები, რომელიც უკვე უკეთესად აზროვნებს ვიდრე თანამედროვე ადამიანები, არ აინტერესებს მეორე ადამიანის ბედი. და მთელი პრობლემა აქ არის აი ამო გონებას შორის უtorchertობაში, რომ ერთმერთი არ გააჩინა ცნობიერება, მაგრამ ევოლუციური წესრიგი მას თვითგანარჩენისგან უბიძგებს, ისინი ერთმანეთის სიცოცხლეს აფასებენ. იმ დროს როდესაც გონებრივი ადამიანი ერთმანეთის სიცოცხლეს აღარ აფასებს და ხდება გაუცხოება ადამიანებს შორის და ეს ხდება გარკვეულწილად ასევე ნების დაკარგვით. ნებას კარგავს ადამიანის სწორედ იმიტომ რომ ხელონ ნიტელგზე არის ედმეტად დამოკიდებული. ა 20-ს სამყაროში ადამიანები იმის მიუხედავად რომ გაუმჯობესებდებიან მათიქმედება არ არის გაცნობიერებული. ისინი თიან რაცგან უკვე წლებია ხელოვნური ინტელექტს ემორჩილებიან, თვითონ ისინი გადაწუტლებებს არიღებენ და მათვის უბრალოდ უცხო პლანეტელები არიან. არა. საშვალებო რაღაც ახალი აღმოჩენო, არამედ საფრთხეა. უცხოპლანეტელებისთვის იგივეა. უცხოპლანეტელები რომლებს შეოვიდნენ კონტაქტზე, ისინი მიხდნენ რომ ადამიანებს გამიიღეს საინფორმაციო თავდასხმა. ისინი აღიქווენ, რომ ის აზროვნო სისტემა რითის ადამიანე აზროვნოს ეს არის ვიрус და მათ არ უნდა მიიღონ. ამიტომ კუთხოплаნატელე დაიწყეს ადამიანების აღხმა როგორც ვიрусების და როგორც საფრთხის. თქმა უნდა, შეიძლებოდა ამ მოსაზრების გარკვეულწილად გაכרწლება, თუკი სწორი ურთიერთობის ფორმები იქნებოდა. მაგრამ მოგვიანებით აღმოჩნდა, რომ ხომალძე არსებული კაპიტანიც კი ვამპირი, რომელიც ეს ადამიანია იდეაში, ისაც კი ხელოვნური ინტელექტის დავალებით მოქმენდებოდა. იმიტომ ადამიანები რთულად ასრულებდა ხელოვნური ინტელექტის ბزانებას, და ამიტომ ვამპირი გახდა საჭირო, შიში გახდა საჭირო იმისთვის, რომ ხელოვნური ინტელექტის ბزانებები შეესრულებინათ. ზოგადად აწარმოები გვეუბნება, რომ ადამიანები წესით არ იქნებოდნენ ამ ხომალძზე უყოფილი ყო შესაბამისი ალგორითმის ხელოვნური ინტელექტი, მაგრამ რადგან არ არის ესეთი ხელოვნური ინტელექტი, საჭირო გახდა ესეთი ადამიანების გარკვეულად ეკიპაჟი გაёгზავნოთ და ადამიანები გაёгზავნოთ. და ახლა შევხედოთ ჩვენ ამ ვითარებას ხელოვნური ინტელექტის პოზიციებიდან. ხელოვნური ინტელექტის რეალობა არის შემდეგნაირი. ჩვენ გავახსენოთ, რომ ეს ნაწარმოები არის კიბერპანკი. კიბერპანკში როგორც ყოლა ესეთი მიმდინარეობაში არის თავური საკითხი, რომ ადამიანები გარბიან ვირტუალურ სივრცეში. ახაც ეგრე არის. აქ არის შექმნილი პროგრამა Zeca матрицис аналогия, садас ადამიანები қарбен, арצבობს ასევე патра терроისტული ჯგუფი რეალისტების, რომელიც აფეთકેვენ ამ ზეცის ტექნოლოგიებს, ბაზებს მათ შორის, მაგრამ ეს ყველაფერი უშედეგო არის. арצבობს 엘ита, რომელიც რომელსაც გააჩნია ძალო უნობა, მაგრამ ის ასრულებს ყველაფერს, რაცაც ხელოვნური ინტელექტის მასეთყვის. მისთვის მნიშვნელოვანია რომ ბაზარზე იყოს доминанти, მაგრამ ეს არის უკვე ინტელექტუალური წართმეული 엘იტა, რომელსაც აღარ გააჩნია საკუთარი ნება. და შესაბამისად ეს 엘იტა ა სართუ და არც კი დააფინანსებდა ექსპედიციას. მიუხედავად იმისა, რომ მონਗੇბიანი არ იქნებოდა, მაგრამ ეხა შევხედოთ ხელოვნური ინტელექტის და. ხელოვნური ინტელექტი სართხად მიიჩნევს აი ამ ზონდებს, უცხო პლანეტელებს. ამიტომ ხელოვნური ინტელექტი უბძანებს 엘იტებს, რომ შექმნან ექსპედიცია და გააგზავნონ პირველი კონტაქტისტები. თვითონ ადამიანები ამას არ მოინდომებენ, იმიტომ რომ ეს 엘იტა უკვე აღარარი მიდრეკილი ცოდნის შექმნისკენ. ეს არស្კიაფინანსებს ამ ცოდნის შექმნეს. ესე რომ ყოფილიყო ადამიანები უკვე აქამდე გავიდოდნენ სხვა მსყławებს. მათ ყველაფერი აქვს ადგილზე, ეკონომიკურად ეს აღარარი მომგებიანი ცოდნაზე შეფულის ჩადება და ამიტომ ეს 엘იტა გონება დაკარგული 엘იტა ესე ვთქვათ, დავარქვით ამას, სხვათა შურის ეს თანამედროვეობას ძალიან წააგებს, აი ნახოთ ხო თანამედროვეობაში сам дейყო ცივიომი ჩვენ საბჭოთა კავშირი და შერჩევო შტატები ერთმანეთს ეჯიბრებოდა космоსის ათვისებასში როგორც კი დაიშალა ალტერნატიული სისტემა ეს პროცესი ისე შენელდა რომ მთლიანად გადაwertოთ აი ამ ყოველდღიურობაში ვოციც ხედავს ავტორიც ხედავს აი ამ ყველაფერს და უნდა რომ აჩვენოს აი ამ 엘იტის არც რომელს უკვე აღარ აძრონებს მეცნიერულად აღარ აძრონებს ისე როგორც აძრონოთ ძველი 엘იტა მეორე მხრივ რადგან ხელოვნური ინტელექტუის ესა საფრთხე, მიზეძი, რა თქმა უნდა, ვერ იქნება აი ამ ექსპედიციის რომ ეს განავანეიტრალოთ ეს საფრთხე. ოფიციალური მიზანი იყო შესწავლა უცხო პლანეტელების, მაგრამ რეალური მიზანი, რომელიც უკვე დედამიწაზე მიიღო ხელოვნურმა ინტელექტმა, არის ამ უცხო პლანეტელების განადგურება. შესაბამისად, თავი არის ის, რომ ვამპირმა აი ამ პროცესში დაარწმუნოს ხები ადამიანები, ამის რომ ამის ისტორიაში რომ უნდა გავანადგუროთ უცხო პლანეტელები, ხოლო სირი კიტონმა ეს უნდა გადმოსცეს და მისი ინფორმაციით ნათელი გახდება, რომ უცხო პლანეტელები არიან, ესე იგი, მტრები. ახლა ეგ შევადაროთ ეს მიმართულება შევადაროთ سولარეს. სტაისლავ ლემის ნაწარმოებს. იქ აბსოლუტო წარმოალობა. იქ არის განსხვავებული გონება, იქ იქნება ესე იგი, გარკვეულად სამეცნიერო, ესე იგი, კოსმოსური центრი, რომელიც სწავლობს და იქნება ასევე მეცნიერება سولარისტიკა, რომელიც სწავლობს მასთან ურთიერთობას, პლანეტასთან ურთიერთობას და gadis zlebi და holam zlebis დროს რაღაცა გადაკეთები როდესაც მოხდება, არის მზაობა, ანუ კაცობრიობას აქვს მზაობა, რომ სხვა გონება შეისწავლოს. აქ რა ხდება? აქ გაუნჯუბესებული ადამიანებს უკვე აღარ აქვსunary დამოუკიდებლად იაზრონ. აი თავი პრობლემა ეს არის. 20 რასაც ხედავს. 20-ის მიხედვით ადამიანს ძალიან ჭირდება ინტელექტი, რომელიც აღემატება მას. ა მაგრამ ადამიანებს უკვე აღარ შეუძლიათ ამ კომპიუტერის ხელოვნური ინტელექტის აზრების გაგება. რატომ არის ხელოვნური ინტელექტი დომინანტი? იმიტომ რომ ადამიანებს უკვე აღარ აქვსunary გადამოჭმυσის. ამიტომ ადამიანები თვითონ თავის ნებीत კარკოს დამოუკიდებლობას. ეს ინფანტილური სრულის კაცობრიობის, რომ მიენდოს სხვას, არ არის პასუხისგებლობა. ან ეს ხომ გადაუჭიტოს ეს ეს ჩვენი ისტორიის ნაწილია მეოც საუკუნის ისტორიის ნაწილია ტოტალიტარული სისტემა სხვა არაფერი არ არის როგორც წერო ერიქ ფრომის ნაშრომი თავისუფლებისგან გაქცევა ხო რაზე წერს და რას წერს მაგრამ მასები რომლებიც დაიღალნენ თავისუფლებისგან უნდა რომ გადააბარონ ეს პასუხისგებლობა სხვას მეოც საუკუნეში გადააბარეთ ტოტალიტარულ სისტემებს ბელადებს გადააბარეთ ეს სისტემა ესパスუხისგებლობა გარკვეულწილად ავტოკრატებს, ან თუნდაც კორპორაციებს. 21 საუკუნეში, როდესაც ხელოვნური ინტელექტი უფრო და უფრო რეალური ხდება, ამის საშიშროება კიდევ უფრო იზრდება. იმის ნაცვლად, რომ ადამიანი გახდეს დამოუკიდებელი, ის მიდის ინფანტილიზმისკენ, ის მიდის იმისკენ, რომ ისევ შევიდეს გარკვეულწილად იმ დგომა ბავშვის მდგომარეობაში და დიდმა დედამ დედამ, რომელიც ამ შემთხვევაში ხელოვნური ინტელექტი იქნება მიიღოს გადამცუტელები მის ნაცვლად. შესაძლოა რომანი ძალიან კარგად გვიჩვენებს, რომ ამ პროცესმა ტექნოლოგიების განვითარება და გასვმა მოდერნიზაცია ადამიანებს გამოიწვია ის, რომ ადამიანებს უკვე ერთმანეთს აღარესミス. აღარესミス თოლხმარს ერთმანეთს, აღარესミス მამასთან შვილს, დედასთან შვილს ერთმანეთს. აქ ხდება ესეთი სცენები, სადაც აბსოლუტურად გაუგებრობა არის, თაობათაშორის გაუგებრობა არის, ქესტას შორის და მეტის თვითონ ადამიანს უკვე აღარ ესმის საკუთარი თავი. აღარი ესმის რა უნდა და სამწუხაროდ ადამიანები ამ რომანის მიხედვით ხდება ზედმეტი არსება. 20 ერთ-ერთი ინტერვიუში წერს შემდეგ რაღაცას. მე ზოგჯერ მგონია რომ ყველაფერი საშინა და რომ უნდა მოძებნოთ დამნაშავეები, გავიყვანოთ ისინი ქუჩაში და თავზე ლაფი დავასხათ. მაგრამ ძილად მე ოპტიმიסטי ვარ. თქვენ არ გაბრაზდებით ისეთ ადამიანზე, რომელიც icitრო ვერ შეიცვლება? коен браздебит ადამიანზე радган моле ადამიანებისგან მეც qalbi sibrmave aris pirkhushi magra ძალიან საინტერესო დაწარმოები სხვადასხვორის მოკლე მეტრაჟიანი ფილმი გადაიღეს ამის შესახებ და შემდეგ მეディ საუბარი და გადაიღონ ახალი ფილმი ამის შესახებ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი თანამედროვე 21 საუკუნის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფანტასტიკური რომანი რომელს მოგვითხრობს კაცობრიობის გარკვეულ დეგრადაციაზე. ეს არ არის რომანი პირველ კონტაქტის შესახებ. ეს არის რომანი, როგორ ხდება ადამიანების გარკვეულად გაუცხოვება საკუთარი თავისგან. და როგორ უიმედო სიტუაციაში აღმოჩნდები ჩვენ, მაშინ თੁკი მოხდება სული გაუცხოვება ჩვენი. ეს გაუცხოვება ხელს უწყობს, როგორც აი ეს ვირტუალური სივრცე. ხელს უწყობს ჩვენი სოციალური ურთიერთობები. ხელს უწყობს ეს კარკოვცილად ხელოვნური ინტელექტი და სურვილი იმისა, რომ ჩვენი პრობლემები გადავაბაროთ ხვას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ვიცი, რომ სამეცნიერო ფანტასტიკა არ არის მაისდამაის პოპულარული საქართველოში. მაგრამ ის არის ძალიან პოპულარული არამარტო დასავლეთში, არამედ ეს ნაშროmie აწარმოები ისავლება სკოლებში და სამხედრო აკადემიებში. იმისთვის რომ ჩვენ მომავალზე ვიფიქროთ საჭიროა გარკვეულწილად მოახდინოთ პროექტირება და წარმოდგენა როგორი შეიძლება იყოს მომავალი. საჭიროა ისეთი მომავლის წარმოდგენაც კი რომელიც იქნება პირქუში და უიმედო, იმისთვის რომ ეს მომავალი არ დადგეს. ჩვენ ყოველთვის გვჭირდება ესეთი სურათების ნახვა რომელიც გვინდა რომ თავიდან ავიცილოთ. იმისთვის რომ თავიდან ავიცილოთ საჭიროა ესეთი ლიტერატურათ виходят. Спасибо, ყურადღებისთვის. იმედია მოგეწონათ და თუ გაქვთ კომენტარი ან მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს კაცობრიობა, დააწერეთ ჩვენთან სოციალურ სივრცეში.